მატრიცის შემდეგ რუბრიკაში სიტყვა რომელიც უკვე რამდენიმე წერია სოციოლოგიური გამოკითხების თანახმად საქართველოს მოსახლეობის უმთავრეს პრობლემას აღნიშნავს დასაქმება. ჩემს ბავშვობაში სიტყვა დასაქმება ყოველთვის ნეგატიურ ემოციას იწვევდა, რადგან ჩემთან მიმართებაში დასაქმებას უფროსები მხოლოდ მაშინ იყენებდნენ, როცა ხელს უშლიდი და თავიდან მოსაცილებლად რაიმე სრულიად უაზრო ან არასაჭირო საქმეს მავალებდნენ, რომ საუფროსო საქმეებში ხელი არ შემეშალა. ახლაც, როდესაც ახლად წითელ ლენტზე გაჭრილი ობიექტის კმაყოფილი მფლობელი სიამაყით აცხადებს, რომ მის საწარმოში ამდენი და ამდენი ადამიანია დასაქმებული, ემოცია ანალოგიურია. არის რაღაც დამამცირებელი სიტყვაში დასაქმება. დასაქმებულია ნიშნავს, რომ ადამიანს, როგორც სპეციალისტს, საქმის ცოდნის და მკეთებელს არანაირი ღირებულება არ აქვს. ვიღაც ტიპმა უბრალოდ კეთილი ნება გამოიჩინა და დაასაქმა. ისე სამადლოდ. ეს სიტყვა თითქოს რაღაცნაირად აკნინებს ადამიანს, მის ინდივიდუალობას პოპს. უმუშევრებისთვის მთელი ეს ფილოლოგიური წიაღსლები შესაძლოა უინტერესო იყოს, მაგრამ დასაქმების მინისტრის გამოჩენა საქართველოს მთავრობაში მთავრობის ხალხისადმი დამოკიდებულების ნიშანია. ისინი დაგვასაქმებენ, ჩვენ მადლიერები ვიქნებით.